Ეთერში ახალი 12-ზე კოალიცია ქართულმა ოცნებამ რუსთავის მეოცე საარჩევნო ოლქში შემავალ უბნებზე დაფიქსირებული დარღვევების შესახებ სარჩელი რუსთავის საქალაქო სასამართლოში შეიტანა. კოალიციის იურისტების განმარტებით რუსთავის მეოცე საოლქო საარჩევნო კომისიამ საარჩევნო უბნებზე არსებული დარღვევების შესახებ დაწერილი 102 საარჩელი არ დააკმაყოფილა კოალიციამ სასამართლოს მიმართა ქართული ოცნების წარმომადგენლების განმარტებით. საუბნო კომისიებში ოქმები გაყალბდა და პროცედურული დარღვევები მოხდა. სასამართლოს ხდომა ორ დღეში დაინიშნება. საუბნო საარჩევნო კომისიების მიერ კანონის მოთხოვნათა უხეში დარღვევით იქნა საუბნო საარჩევნო კომისიების ხელმძღვანელი პირები არჩეული. აღნიშნული დაფიქსირდა კოალიციის წარმომადგენლების მიერ და საჩივრის სახით იქნა მიმართული საუბნო საარჩევნო კომისიაში, თუმცა საუბნო საარჩევნო კომისიამ კანონის მოთხოვნათა დარღვევით, აბსოლუტური იგნორირებით, უხეშად არ დააკმაყოფილა საჩივრის მოთხოვნები და ძალაში დატოვა საუბნო საარჩევნო უბნების მიერ მიღებული უკანონო გადაწყვეტილებები. ყველა პოლიტიკური ძალის ინტერესია კანონის შესაბამისად კანონის სრული დაცვით ჩატარდეს არჩევნები, ამიტომ მე მოუწოდებ არა მარტო კოალიციის კომისიის წევრებს, არამედ ყველა პოლიტიკური ძალის კომისიის წევრებს, რომ დარღვევებთან დაკავშირებით მათი რეაგირებაც იყოს იგივე.